ისე ბათუმი 28 და 29 ივლისს ბათუმში ფრანების ფესტივალი გამართება. ღონისძიება პირდაპირ ზღვის სანაპიროზე გაიხსნება და ცაში რამდენიმე ათეული ფრანი აფრინდება. ფესტივალში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაერთოს და ადგილზე საკუთარი ფრანით მივიდეს. რა აქტივობებია დაგეგმილი ფესტივალის ფარგლებში? ამას უკვე ანა მასხარაშვილი გვეტყვის, რომელიც ბათუმის სანაპიროზე ორგანიზატორებთან ერთად იმყოფება. დილამშვიდობის ბათუმის სანაპიროზე სწორედ იმ ადგილას ვიმყოფებით ახლა ჩვენ, სადაც 28 და 29 ივლისს საში 100-მდე ფრანი იფრენს, რადგან პირველად საქართველოში ფრანების ფესტივალი გამართება. ფრანი ზოგადად ძალიან პოპულარულია ზღვისპირა ქალაქებში, ბევრი ადამიანი ერთობა ფრანით, თუმცა გარდა იმისა, რომ გასართობია ფრანი, მას შესაძლოა არ იცოდეთ, რომ სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა დანიშნულება ჰქონდა და თან ძალიან მნიშვნელოვანი. ფრანი პირველად ჩინეთში გამოიგონეს ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნეში და ომის პერიოდში ფრანს იყენებდნენ როგორც ტყვია წამლის გადასაზიდად და გალავანზე აწვდიდნენ ადამიანებს. როდესაც რადიო გამოიგონეს, სწორედ ფრანი გამოიყენეს როგორც ანტენა რადიო მიმღებისთვის. მე-19 საუკუნეში კი მეტეოროლოგები ფრანის დახმარებით იგებდნენ ქარის სიჩქარეს და ჰაერის ტემპერატურას. რაც შეეხება ბათუმში ფრანების ფესტივალს, ამ ფესტივალის შესახებ დეტალებს ლაშა კუკულაძე გაგვაცნობს, ამ ფესტივალის ორგანიზატორი. ლაშა, როგორც ვიცით, არა მარტო სამოყვარულო ფრანების აფრენა იქნება, ასევე სპორტული ფრანების შოუ. რას ნიშნავს ეს სპორტული ფრანების შოუ და კონკრეტულად რა აქტივობები იქნება დაგეგმილი, რას ნახავს აქ მოსული სტუმარი? მოგესალმებით, დილამშვიდობის. პირველ რიგში მინდა გითხრათ ჩვენი კლუბის შესახებ, რომ ეს კლუბი ჩამოყალიბდა 4 წლის წინ და ჩვენ ვაკეთებდით სხვადასხვა პატარა ღონისძიებებს სხვადასხვა ადგილებში, სხვადასხვა კუთხეში. ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება იყო ჯენფესზე, სადაც გავუშვით ჩვენი მთლიანი კოლექციის ფრანები და წელს აი მივედით იქამდე, რომ ფესტივალს ვაკეთებთ პირველად საქართველოში და ძალიან მოხარულები ვართ. ძალიან ლამაზი სანახაობა იქნება. ასევე გვაქვს ერთ-ერთი გიგანტური 15 მეტრიანი ფრანი, რომელიც იქნება მთავარი ფრანი ამ ფესტივალზე. რაც შეეხება აქტივობებს, იქნება მასტერკლასები ფრანების, ანუ ხალხს შეიძლება რომ გაუშვა სამოყვარულო ფრანები. ასევე ხელნაკეთი ფრანების მასტერკლასები ჩატარდება, სადაც ადამიანებს და ბავშვებს შეეძლებათ მაგალითად იხილონ როგორ შეიძლება რომ დაამზადოს თვითონ თავისი ხელით მაგალითად სამოყვარულო ფრანი. ასევე იქნება მუსიკა, დიჯეები დაუკრავენ, მოწვეული დიჯეები და ბევრი სიურპრიზი, რომელსაც უკვე თვითონ ფესტივალზე დამსწრე ხალხი თვითონ და შენ ახსენე, რომ ყველაზე მასშტაბური ფრანი აფრინდება ფესტივალზე. როგორი იქნება ეს ფრანი? ეს იქნება მასიური, რომელიც გაიბერება, მაგრამ საიდუმლოდ წავებთ თვითონ რომელიც ხოველი იქნება. ალბერტ არაქელოვია ჩვენთან ერთად. ალბერტ, დილამშვიდობის. როგორც ვიცი, საზღვარგარეთ ძალიან პოპულარულია ფრანების ფესტივალი, ძალიან განვითარებულია, ბევრად მასშტაბური. რო გითხრათ, რა ხდება საქართველოს ფარგლებს გარეთ ფრანების ფესტივალზე? გამარჯობათ. ფრანოსნობა ზოგადად სოფლიოში ძალიან განვითარებული არის, როგორც აზიაში, ასევე დასავლეთში. ყოველწლიურად ბევრი მასშტაბური ფესტივალები იმართება, სადაც საზოგადოება უშვებს სამოყვარულო ფრანებს, ასევე სპორტული შეჯიბრებები იმართება სხვადასხვა კატეგორიებში. რა უნდა ვიცოდეთ, რა უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ სწორად მართოთ ფრანი? სამოყვარულო ფრანის გაშვება ძალიან მარტივი არის. ჩვენ უბრალოდ გვჭირდება მაგისთვის ქარიანი ამინდი, უნდა დავდგეთ ზურგით ქართან და ნელ აუშვათ თოკი. ეს ძალიან სახალისო და ძალიან ლამაზი გართობა არის. სწორედ ალბერტი ჩაუტარებს მასტერკლასებს აქ ფესტივალზე მოსულ სტუმრებს. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი ბათუმში 28 და 29 ივლისს გამართება. როგორც გვპირდებიან, ფესტივალი იქნება ძალიან ფერადი, ძალიან ლამაზი და სახალისო და ჩვენ ახლა გამოვიყენებთ საშუალებას და იმედის დილა იქნება პირველი, ვინც ორგანიზატორებთან ერთად აწევს ფრანსაში. როგორ უნდა გავაკეთოთ ალბერტ, ან ამიხსენი? თქვენ შეგიძლიათ დაიჭიროთ თოკი და ქარის მიმართულებას მივანდოთ. ეს არის 15 მეტრიანი ფრანი. მე ახლა მაღლა შევეცდები, აფრინდეს ჩემი ფრანი, იმედის დილის ფრანი. უწოდო ესე? ეგ აფრინდა, so